მოგესალმებით მეგობრებო, ყველას დღეს მე წარმოგიდგენ ჯეტი ახუთს, როგორც იქნა დავიწყე ცოტა იქ და კიდე ვიდეოებს გადაღება. მოკლედ დღეს სხვანაირი ვიდეო იქნება, დღეს დავატუნებ ამ გიშ კომეტს. ესეთი კომეტია. ფისტერ კომეტი ქვია. მოდი ახლა ჩავჯდები, ამას რაღა უნდა. აზიერო ვარ. ა მოდი, ჩაჯი, თუ რა უნდა ამას. ქე აზიერო ვარ. ესე იგი მოდი ახლა შევიდეთ და დავატუნებ. ფული ახლა ბევრი არ მაქვს, რომ შეიძლება კარგად ვერ დავატოს, მაგრამ შეიძლება და დავატო. შემას გავაკეთე, მასე რომ ნახოთ ხარა გამოგვია. აი რა და აა ნახსა დამტრევია მანქანაში. არ მოს ვერ დავაყენებ, მაგასაც ვერ დავაყენებ ბუმპერები. ანუ ფული არ მაქვს რა. ღარიბი ვარ თამაში. მე დაგვიყოფა მეგობრები. აა რომელ დავყენო? აი ეს უხდება. ეს უხდება თან, მაგრამ მოდი მაგას დავტოვებ. Secondary rear bumper. მოდი ამას დავაყენე მეც. იყოს რა არც არის. Chase-ის ეს რა არის, ერთი. რა? აა, აგე, აგე, აგე. ამას ახლა ვინში ემჩნევი. Okay, ეს ისე ფერჯობია. აუ, რა საშინელი ტუნინგი აქვს ჩემ. ხო, ეს upgrade-ი არ გვინა exhaust-ი. Опа, опа, ო. რა თქმა უნდა, მეგობრებო, ის ნახეთ რა. აი explosives არ გვინდა, fender არსე. ოუ ოუ ოუ, ამას შეხედეთ მეგობრებო. ძა. პატარაზე გამოდის 900 დოლარი დიდი არფე. ვაუ ვაუ ვაუ. Come on guys. აუ მე ვიცი. ახალს არა. აი, ეგრევე დავყენე ახალ წელს უკვე. ო, ეს кайია, ძა. ავარია? აუ ეს მაგარი. ახალ წელს ის არის. ჩემს არის აუ. თქმა უნდა ნეონქიცი, აუ. არ მოიცა ნეონქიცი ლეიაუტი, ეს მა დავაყენო შანსი არის რომ დავაყენო, მე მე ფული მეყოფა ზიარა ვარ. და მე მგონი წითელს დავაყენებ ხო ამას. აუ რა ფული არ მეყოფა. საშილება ეს არის პლეიტი. შავი. ო დავაწერ ცოტა. არ არის, არ შეიძლება სხვა შევიყვანე. კრი. ოუ, ამას. გადახედეთ. ეს, აუცეც მაგარია რა და. ახიტრო საგიჟი, აუ, წითელი, ოპა, წითელიც მაგარია. აუ, წვანეს შეხედე. აუ, რამდენი მინდა რა, როგორ მინდა რა გავხსნა. გავხსნა რამდენი ხანია, მაგრამ თეთრიც უხდება, მაგრამ მე მგონი ეს ყველაზე მაგარია. ასე რომ მოდი ამას დავაყენებ რა, რა. სექონდარი ამახტა. აა, მოიცა მატე და შავი დავაყენოთ. თეთრი. თეთრი. არა. წითელი დავაყენოთ. ოკეი, წავიდა. ემბლემა, ამდენი ფული არ მაქვს. ეს ვინც არის ეს გიორგი გეიმსის ის არის. გიორგი გეიმსის კლანია, ასე რომ ეს იყოს თავისი მოცემული. არა კაც. Sell გაიგო, უფ, გინდა. Skirts. Come on, და ეს მეგობრებო. Spoiler. ოუ, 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 ნახეთ ახლა დიდი spoiler. აი, ყველაზე დიდი spoiler უნდა უყენო ამას. აი, ეს არის, მეტი არ არის. აი აوارა და არ უარგა, მაგრამ მეც. Now that's a custom job. Transmission. It's a much much ხა. აუ აუ აუ, მოიცე ტურბო. აი ეს მინდა ხა დროზე. თორე ფული აღარ მოყოფა. აუ ეს უხდება და ისა.
რომელი დაუყენე? აუ, ასე არა ვარ. ეს აი ეს შეიძლება. ან ეს, აი ეს არა ვარ. აუ, ესეც კაი, ნუ ესეც სპორტული ნაირია რა. That's a beauty right there. ეს არ გინდა, ლოურაიდერი არ გინდა, ვიქოვარი. აუ რა ღირს. აი დავაყენე ჯანდაბას და ფული აღარ ყოფნის. ფული აღარ ყოფნის მეგობრებო. აუ. კაი მოდი რედ არ არის. აუ ხა ფული ვარ მეყოს გავაფრენ. ოპა. და რაც შენიშნა ამისთვის მეგონი ფული აღარ მაქნება. აუ არ მაქაიცა. აი ყოს. ოკეი. აუ რა მაგარია. აი ისე ძალიან ლამაზია რა. ტუნგზეში ძალიან ლამაზია და ესე ხო საერთოდ. შეხედეთ. მეგონა ფული თითქმის ზუსტად გვეყო რა. შეხედეთ რა ჯუბა მერტუჩი მო. სმანქანა არის ლეგენდა. აი ცა დავწამთ ხომ ნახოთ. ესე ელა სან მაგრამ გავიერთე ხანახეთ. ესე იგი ხა შევიდი მანქანებში. ოპა. აუ მოცა. იგი აუ. აქ ერთი გოჭი ჩამედევა ახალწელს, კაი იქნება. აქ კიდე რა, ეგ ხო ყველა დაგანახეთ მე. აუ აქ ნახე რა პატარა მოატოვე. უკან უნდა გეტო შეუკეთო. ნახე რა პატარა. ну мирекот ხო ხო listen ეგ აი მანქანა ჩანს რა მაგარია შეიძლება ხო მანქანე ხალხი შევიდეთ ისე დაუკეტოთ და მოკლედ ახლა წავდეთ ესეთი აზრი მაქვს დღეს ამ მანქანაშიც ესეთი მაგარია რა გავაკეთე ავიკიდე პოლიციელებს და ნახო სანამდე გავკაჩო. რა? კაი, მოკლედ ესე იგი, ახლა ნახე. აი აქ დავდივი ახლა. სლამაზად. და მე დავედი გამოიაროს. არ გაიტანო, სწორედ მიგაკლო მან. აუ ის არ მოხო ჩატუნა ეცადე. აი არ გაიტანო რომ მიგაკრა. აუ ხა გამიტან, აი ხა. არა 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 ხა ხარ არ მიე ხელი არ და ბიჭო რასაკი. ხელი და ხლა გამოიყვანი გარაჟი. აი ხა აუ. ოკეი. აუ რა თვა ვოცი. ვიესეც. და აუ აი სოციე აუ ვიცი რა მიგინდა და კიდე აუ შნა აუ ვიცი რა კაი პოლცერ ყავს მაგრამ უფრო მეტი მჭირდება პოლცერ წავედ აბა გამომდინე სადაც ცოტა სტრაფად მოუნდა მოიყვან პოლცერი მიუან რა მოდი სანამ შეიძლება მოდი მოდი დაი მოდი თაბა ეხა შემეჯი აუ ნახე კიკი გამოდი მე ხედავ რა დაუნებია რა ხარ უკ ამოვიღოთ მომოასეთ კიდევაც და დაწავით კიკი გამიგები იგი შეიძლება
ტრასოზე მინდა გავიდეთ, მაგრამ ესე ესე ვერ გავა. Ξέρω να μου κλώμα είναι όμως. Άμου, άις άμως πω, κύριε καλή, κύριε, σου κοπά πίσω. Έτσι, σου μίλη. Μίλη, μίλη, μίλη. Ω, ραδιο τσόλτο. Τσόλ το ραδιο τσόλτο, τσόλ. Βέρ με τσέουνε, ράτσι, πίτσο, ράτσι, το πιάρι. Ε, άκου, σε σου κάνω. Ω, κύ, κύ, κύ. ორივე რატო? თმაიწყობილი. აუ, ზამთარი როდის დადგა რომ დაამაგარია ზამთარში რა. ისიდან აუ, მიხუდი რაც აქვს დადგმული, ბიჭო. ნუ გადაული მანქანა მისი. Ez ikla. Pro. Ani. Gai, poza. Gagi khetkhav ra bolji. O shen. Ne akhri razhe da ubi, problem yar tsa. Miti. Ide sa akhna gada. Gada ubi. Miti. Tota kibe. O gai, ya. გამიტანა, ნახე, ამიტანა. ოჰო. ნუ გამოკლა. ოჰო, ოჰო, ფაგამოჯერი. ამიტი. ხოთა კიდე რა, ხოთა. აუ, ნახე, გაიტანა. ოი, ის მანქანა გაიტანა. ოჰ. ი, აუ. გამატა, არ გამოიჭა. აუს ნახე რა დიდი იყო. აი ამას გისმის სამოსკოლო. ეს არის უკეთ სამოსკოლო. როგორ არ მოუწია რა ეს რა დაბეგული რა. შენი რა თორე უკეთ შევაპირებ ეს გადაღებას. პოლიციელი მიცემ ყოველი. არ უკეთ მანქანა აღარ უკეთ. ნახე რა, ნახე, ნახე რა შევიდა, მოტრიალდა, წავიდა. Outside the end of the freeway.
არაფერ გამოვედო. მერე რა დაუნდა, ანუ რაზე უნდა ავიდე, აქცია აღარ ვარ. ხაში ვერაო. Ай, да. Так. Ira polizia, ragazzi. Fortnite mushi, როგორ წარი ხარ GTA mushi. What do you need exactly? Okay, so you're in serious trouble and you need my help. Okay, okay. Say, give me a good one. How to help Olcia? Is it in Gigia? We're a pair of more. I said, I'm a commodity cut out and look that Gana hot to work at a good chit when you monk. გადაჭერა მე როარ მომშორებდა როარ ვესტერი ვარ დამხმარებოდა ჩვენი მაგაცი ვესტერი ყოლები ვიქნებოდა დღეს აზია აი მოკლედ ესე იგი მეგობრებო
აი შეხეთ დააკვირდით ჩვენ მანქანას. ესეთი გამოვიდა. ანუ ისრომენ რომ დაუჯახე. ის იმაზე რო არ გადამეულო. კარგად იქნებოდა ყველაფერი, მაგრამ გადამეულა. და ისე. ხოდა მოკლედ ეს პრობლემები საერთო აღარ გვაქვს. მეტად არის ისეთი რამე არსებობს, რომ გამერიკა ხა ჩამოვიდოთ ციდან პრობლემები და დამაკანებინა, მაგრამ ესე იგი, ესეთი გამოვიდა ჩვენი მანქანა და დააკვირდით. ძლივს დადის, ნახეთ რა. ნახეთ, ძლივს დადის. ადამიანი ძლივს დადის, ჩაფრობილი რაღაც. ესე იგი, პოლიციელები მოუშორე, რაც თავარი ეგ იყო, იმიტომ რომ ანუ როგორ მომეშორებდნენ, ყველარი იქნებოდეს მანქანაზე წამართმევდნენ, ანუ ა 4 ვარსკვლავზე ავედით, მაინც კარგად იმას ვქენით. ანუ არ მეგონა თუ 4-ზე ავედით საერთოდ. ეს ბოლივი რო ჩამოსწეს, ჩამშეს. ესე იგი მე მოგეწონათ მეგობრებო, ეს ტუნინგი და ეს ნაგიჟი, ეს გიჟი პოლიცელების ვერსია. ესე იგი ვისაც მოგეწონათ მეგობრებო, გამოიწერთ არხი, დალაიქეთ და კარგად იყავით. შემდეგ ვიდეოში, ჩაუ.